ჩვენ სხვადასხვა წყაროებს ვეძებთ იმისათვის, რომ ეს პროექტები დავაფინანსოთ. ეს არის ანიაღური არხების რეაბილიტაცია, ეს არის რკინიგზის ხაზის გადატანა ეგრეთ წოდებული ტავარის ტერიტორიიდან, ეს არის მყარი ნარჩენების გადამომშებელი ქარხნის აშენება. მოკლედ, ამ საკითხებზე ქალაქის ხელმძღვანელობა ფიქრობს და ვეძებს ჩვენ იმ წყაროებს, საიდანაც შეიძლება დაფინანსდეს ეს პროექტები. ძირითადად ჩვენი პრობლემები ეხება შემოერთებულ ტერიტორიებზე არსებულ სიტუაციას, აქ წყლის, კანალიზაციის და სანიაღო სისტემის არქონას. არის გლობალური პრობლემები, ისეთი როგორც ნაგავსაყრელია, და ამ თემებთან დაკავშირებით ეხლა მიმდინარეობს უკვე მუშა პროცესი, ხოლო რა შედეგს გამოიღოს, ეს უკვე სამომავლოდ გვექცეუნება. ჩვენ ვისაუბრეთ იმ მთავარ საკითხებზე, რადგან სამომავლოდ აქცენტის გაკეთებას ვაპირებთ. რეგიონისათვის მთავარი პრობლემა სანიაღო სისტემის მოწყობა და საზღვრების გაფართოება წარმოადგენს. ფიქრობთ, ამ კუთხით ჩვენი ჩარგულობა გაიზარდება, თუმცა დეტალებზე ჯერ გადაწყვეტილება არ მეცდება. G that IDB